Атидан тормит декембрам декачречи састумбру амбассадор шерти панджирис принципи шахотраби шемаджаме бели тренинги чатарда. Тренинги гай марта калтаса информацию центрис организабит проект из калабита на соровисм шидобиса декану тарабиса твис парглабши. Чуан тусиго эс тренинги цалиан ништолавани им тлас азреси тро када уйдет схвает абзе, роде са цук исак мену паромаса цамдени цели чуани организация ахурциелепс гвиндяру эс када уйдет адглобу уйдет мартолоби суплеба мосилепаши. Исак итхебиром чай туле паровирти панджирис принцип бисше кодразе када уна кадаичрас кадаичреба да уга ад муниципалитети айгэбс тавис тавзе амис валдебулебас гамоиквета саварауდოт самтрадис зугдитис муниципалитети асабе горис муниципалитети фикробт ром уахлос периодчи икнеба механизми дебулеба шекмнили ромелиц мокцем сашвалебас ром даинергос эс методи адгилобрив донезе. Панджирис принципе чехвадра, урят схотицвидан, мимдинаруда, сари хуцхебриви, шехвадреби, ану акас хвадас хуцхебриви, саламатганлеби, архевулок на монацлебас, хвадр на холл, терти хуцхеб, саламатганлеби, архевулок на монацлебас, да, сиху, социалу сагенту, саламатганлеби, да, мумалшу, апилекту, да, там, нас мишолуани, арконда, мирабули, нормативули, акти, а я, эти панджирис принципе, себе чехвадраста накавширевит да вапилеп чеми чесаламис норматули акти эс икнеба ан дебулебан гангарбулების სახით სადაც გაწერილი იქნება დღის წესრიგი როგორ რა დროს რა ვითარებაში უნდა შევიკრიბოთ და სავარაუდო ჩეხვედრები ჩატარდება კვარტალში ერთხელ. Тренингში მონაწილეობა მიიღეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა. შეჯამდა 2030 წლის შედეგები, მიღწევების ირთულები და გამოწვევები. მოხდეს ალკოჰოლის შემთხვევების განხილვა. მეორე, ასე ვთქვათ, ნაწილი ეხებოდა 2014 წლის ბიუჯეტების საპროექტო განაცხადების განხილვას, კერძოდ სოციალური და განათლების კომპონენტის ბიუჯეტების მიხედვით და თუ როგორ მოხდა გენდერულ ჭრილში გარკვეული რეკომენდაციების ინტეგრება. მაგალითად, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ძალიან ნათელი და კარგი მაგალითი არის, რომ გაჩნდა მუხლი, სადაც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების თანადაფინანსება აისახება 2014 წელს და მუნიციპალიტეტი განიხილავს განცხადებლების საპროექტო წინადადებებს, რომელიც მიმართული იქნება სოციალური ინფრასტრუქტურისა და შემოსავლის მომტანი პროექტების დაფინანსებისათვის, სადაც კაფიოთ იქნება გამოკვეთილი ქალთა და დაუცველი ფენების საჭიროება. ბოლო წლებში და განსაკუთრებით მიმდინარე წელს უფრო გამოიკვეთა უკმარისობა გენდერული ბიუჯეტირების პროცესისა. Суглის მუნიციპალიტეტი აქტიურად თანამშრომლობს საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სამთავრობო და არასამთავრობო სტრუქტურებთან აღნიშნულ საკითხის გადაწყვეტაში. ეს სამდღიანი შეხვედრა საკმაოდ აქტუალური იყო, საკმაოდ საჭირო იყო და საჭირო იყო თუნდაც იმიტომ, რომ წლის მიწურულია და ხდება მუნიციპალიტეტებში, საკრებულოებში ბიუჯეტის ფორმირება. Ну, проектები არის წარმოდგენილი და დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ მივიღეთ კალთა საინფორმაციო ცენტრიდან რეკომენდაციები, დელეგატური შენიშვნები, რომლებიც შეიძლება იყოს გათარიცინებული მომავალი ბიუჯეტის პროექტში, მაგალითად გორის მუნიციპალიტეტში. ფედერალურ სოციალურ ბიუჯეტირების ჯგუფები ასეც ვეძახით, რომლის შემადგენლობაში შედიან როგორც საკრებულოს თანამშრომლები, ასევე განგეობის თანამშრომლები. ძირითადად წარმოდგენლები არიან ადამიანები, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართულები ბიუჯეტირების პროცესში, როგორც შედგენის, ასევე განხორციელების, ასევე მონიტორინგის პროცესში. ჩვენის მხრიდან პირველ რიგში ისევ იქნება შესაძლებლობების გაძლიერებაზე, ამ ჯგუფების შესაძლებლობების გაძლიერებაზე მიმართული აქტივები, რაც გულისხმობს როგორც საგანმანათლებლო აქტივობებს, ასევე შემდეგ სამუშაო შეხვედრა. ტრენინგის მონაწილეებმა ისაუბრეს ერთი ფანჯრის პრინციპის, როგორც საჭიროებების გამორკვევისა და პრობლემის გადაჭრის ეფექტური საშუალების ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე დანერგვის შესახებ.